კიდევ ერთი საპრეზიდენტო კანდიდატი ინესტან კირთაძე კი დუშეთის რაიონში ეთნიკური ოსებით დასახლებულ 8 სოფელს ეწვია. მან ადგილობრივთა პრობლემები მოისმინა, რომელთა შესახებაც სპეციალურ მიმართვას პრემიერ-მინისტრის მისამართით გეგმავს. ფუფერული ზონის ოსური სოფლებიდან მე ისევ ტრადიციულად მიმართავ საქართველოს მთავრობას, მიმართავ პრემიერ-მინისტრს, რომ რა შეიძლება სწრაფად დაიწყონ უკვე ამ ფუფერული ზონის სოფლების სოციალური ყოფითი, ეკონომიკური, ადამიანების, ადამიანური ცხოვრების შესწავლა. საპრეზიდენტო არჩევნების თარიღად 27 ოქტომბერია გამოცხადებული. მანამდე კი კანდიდატები საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ამომრჩეველთან პირისპირ შეხვედრებს არჩევენ.